мама პაიბსი ჩაწმინდელი ყველა მეცი თხოვაი ვიდრე უშუალოდ შეუძლებოდეთ ამ თემაზე საუბარს. мама პაიბსი ჩაწმინდელი წერს მე პატარა რო ვიყავიო ომი იყო იმ დროს და გემბანზე ვიცეკი უამრავი ხალხიო გადავდიოდით ერთი ადგილიდან მეორე ადგილასო. მე 20 საუკუნის ბოლოს გარდაიცვალა ეს დიდი წმინდანი, წმინდანად შერაცხეს ათონელი мама. ხელი მსოფლიოდან დადიოდნენ მასთან და სამოძღვრად. შეკითხვები ქონდათ ადამიანებს. დიდი წმინდანი იყო ძალიან და მამაპაისი მთაწმინდელი წერს რომ პატარა რო ვიყავიო დედამ შემახვია საფენებსიო და გემბანზე დამაწვინაო და ამ დროს ჯარისკაცები მორბოდნენო და გადამიარეს ფეხითო. და დედას და იქ ყოფ ადამიანებს ეგულათ რომ მე მოვდიო. და აღმოჩნდა რომ ცოცხალი ვიყავიო. დიდად გაიხარესო, მაგრამ მე ხარ ვფიქრობ ამ ფაქტზეო. გულდა წვეტილი ვარო, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ამდენი ვიღვაწე და ამდენი ვიშრომეო, არ ვიცი ცხონდები თუ არა, ანუ სასופელში ვიქნები თუ არ ვიქნებიო. მაშინ რომ მოკვდარიყავი, გარანტირებულად მეწოდინებოდა რომ სამოთხეში მოხდებოდიო, იმიტომ რომ პიროვნული ცოდვები მაგასაკის ბავშვს რამდენი ხნის იყო თქვენი შვილიშვილი? თვენახების. ესე აი დაახლოებით მაგ ხნის იყო. მონაცრული იყო, მონაცრული იყო. კი, მონაცრული. არა, აქვს მნიშვნელობა ვინ მონაცრა, ხო მონაცრული იყო მართლმადიდებელ ეკლესიაში. როცა ადამიანი ინათლება, თქვენ შვილიშვილს ხონდა ერთადერთი ცოდვა, პირველთმილი ადამ და ევას, ჩვენი პირველი მშობლების ცოდვა. ჩვენ ნათლობას ამიტომ საჭიროებთ. ღმერთმა ამიტომ დააწესა ნათლისღების საიდუმლოება, რომ იმ პირველთმილი ცოდვისაგან გამთავისუფლდეს. მაგრამ თუ ადამიანი მაგათ ასაკში ინათლება, ჩემი სიმამრი 94 წლის ასაკში მოინათლა, კვირიკე დავარქვით სახელად, იმ დროს ადამიანი როცა ინათლება, რა ასაკში არ უნდა იყოს, განიწმინდება არამარტო სულიერად, არამედ სხეულებრივად და მისი სული და სხეული ხდება ცოცხალი ტაძარი, რომელშიც ყოველ წმინდა სამება მკვიდრდება. ადამიანი ქრისტეთი იმოსება, ამიტომ ამ დროს იგალობება რაოდენთა ქრისტეს მიერ ნათელ იღებიეს ქრისტე შეგიმოსიეს, ალილუია. ალილუია ნიშნავს ადიდეთ ღმერთი, აქებდეთ ღმერთსა. ესე იგი, ქრისტეთი შეიმოსა და იმ დროს ადამიანი რომ მოკვდეს, იგი აუცილებლად სასუფეველში მოხვდება. ყოველგვარი სხვა დამსახურების გარეშე. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ეს თვენახევრის ბავშვი 45 დღის ხო დაახლოებით. მოინათლა და გარდაიცვალა. უფალმა წაიყვანა თავისთან. აქ დგება კითხვა. კი, ეგ ჩვენთვის კი კარგია ეს რომ ვიცით, მაგრამ რამხელა ტკივილი ახლავს ყოველივე ამას? უდიდესი ტკივილი ამ ტკივილის სიღრმეს ჩემნაირი ადამიანები, ვისაც მსგავსი რამ არ განუცდია, ვერასოდეს ვერ ჩავწუდებ. ჩვენ ერთადერთი შეგვიძლია განუგეშოთ და ცოტა რამ რაც ვიცით ამის შესახებ გითხრათ. თუ ნუ გესმიერებ. გარდა მაგისა ჩვენის უნდა ვიცოდეთ რომ აი ხშირად ხდება ხოლმე ადამიანები ამობენ რომ ნეტა ერთხელ გამოჩდეს და დამენახოს. ჩვენ ამაზე კი არ უნდა ვიფიქროთ რომ ისინი აქ გამოგვიჩნდნენ დედამიწაზე და დავინახოთ რადგან გვენატრება. ჩვენ ამაზე უნდა ვიფიქროთ რომ ჩვენც მალე გავალთ ამ ქვეყნიდან და როგორ შევხვდებით მათ, რამდენად ღირსეული იქნება ჩვენი შეხვედრა მათთან. ატონ დიდი უდიდესი мама ვინც იყო საბერმონაზნო ცხოვრების დამფუძნებელი ერთ-ერთი ეგვიპტის უდაბნოში ასეთი კითხვა გაუჩნდა მას. მუდმივად ლოცვებში იყო და ხელსაქმესაც ეწეოდა. რატომ ხდება ღმერთო რომ ზოგი მუცლად მოწყდება, ზოგი 2 წლის ასაკში ყდება, ზოგი თვენახევრის, ზოგი 10 წლის, ზოგი 15, ზოგი 100 წლის. არატომ ხდება რომ არიან ადამიანები, რომლებიც ბოროტების მეც არაფერს ჩადიან და 100 წლამდე ცოცხლობენ, ან 115 წლამდე. გრიპიც კი არ შეხვდება ჩვენი სიტყვებით რო თქვა. არიან ადამიანები, რომლებიც სულ ტანჯვა წამებაში არიან, ხშირად ავატყოფობენ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი ამ კითხვებიდან ძალიან ბევრ კითხვაზე პასუხი ჩვენ გვაქვს, ისევე როგორც мама ანტონსაც ხუდა, მაგრამ ყველაზე მეტად რაც აფრკოლებდა, ასე ვთქვათ, იოტისოდენად ალბათ ეპარებოდა ეჭვი თვის სამართლიანობაში, აბა რატო კითხავდა, რატომ ხდება რომ აი შვილი ბავშვები ყდებიან?
და ორი კვირის ლოცვის შემდეგ ესმის ხმა ღვთისა თუ ხმა ანგელოზისა, რომელიც ღვთის ნებით სცემს მას პასუხს. ანტონ, ანტონ, ბევრი ისეთი საკითხებია, რაც ცნობილია მხოლოდ უსაზღრო ღმერთისთვის, მაგრამ თქვენი განსაზღვრული გონებისთვის მიუცნობელია. და რომ აგვიხსნას ღმერთმა, ჩვენ ამას მაინც ვერ გავიგებთ. გარდა ამისა, ეხება ხოლმე ზოგიერთი წმინდა მამაცებს ამასთან დაკავშირებით. ღმერთი, რომელიც წინასწარმეტყველია, წინასწარმეცნობელია, ღმერთი ხო ყოვლის მცოდნეა, იცის, რომ ესა თუ ის ბავშვი თუ გაიზრდება, ასაკში შევა, იცხოვრებს ისეთ საზარელს, ეს თქვენ შვილიშვილს კი არ ეხება, ერთ-ერთი კი პასუხია, ისეთ ცოდვებს ჩაიდეს, რომელთაც ის არ მოინანიებს და მოუნანიებლად გავა ამ წუთი სოფლიდან. და იცის რა ღმერთმა ეს, ამიტომ ყველაზე წმინდა მდგომარეობაში, როდესაც იმყოფება ჩვილ ასაკში, ასეთი ბავშვები იმ დროს გაყავს ამ წუთი სოფლიდან. აი თქვენ წარმოიდგინეთ, მაგალითად არის ოჯახები, სადაც ერთი აბორტი კი არ არის გაკეთებული, რამდენიმე აბორტია. იმ ბავშვებმა ხო საერთოდ არაფერი არ დააშავეს, ხო? გარდა იმისა, რომ ღვთის ნებითა და დაშვებით ჩაისახნენ, ერთადერთი რაც წყურდათ მათ დაბადება იყო, წყურდათ თავიანთი დედა და თავიანთი მამა ენახათ, ენახათ ის მზე, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, ეჭვრიტათ ის მშვენიერება, რასაც ჩვენ ვხედავთ გარე სამყაროში, მაგრამ მშობლებმა ამის უფლება არ მისცეს. ხოასია. და ასეთი საქართველოში ზოგიერთი მონაცემებით, გამარჯობა, 150,000 ადამიანი იყო რამდენიმე წლისიდან. ყოველწლიურად 150,000 ქართველი კვდებოდა. მუცლა. თან განსაკუთრებული სისასტიკი. ვენიცით ეს რა საშინელებას წარმოადგენს, სხვადასხვა მეთოდები არსებობს აბორტის გაკეთების. სირამდვილეში ეს არის შულთან მკვლელობა, ანუ შულთან მკვლელობა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რა, ღმერთი იმიტომ ჩასახავდა, ღვთისნებით იმიტომ ხდებოდა ჩასახვა, რომ მოკვდეს ის ბავშვი და განსაკუთრებული სისასტიკით წავიდეს ამ ქვეყნიდან. ეს ისეთი საკითხებია, რომელთაც ჩვენ ბოლომდე ვერ ჩავწვდებით, მაგრამ მე პირადად ღრმად მწამს აი ეს ორი პასუხი, რაც გაგეცით და უფრო ბევრი პასუხი არის ჩემს წიგში, რომელიც სამცხოვრთ აღარიშოვება, სამოთხე და ჯოჯოხეთი, სიკვდილი და სიცოცხლე. ერთი რამ უნდა გვწამდეს, რაცა ღმერთს არასწადდეს, არა საქმე არ იქნებს. და ამავე დროს გეტყვით ერთ ბრძნულ აზრს, რომელიც დიდ წმინდანს ეკუთვნის. ღმერთს ყველა ადამიანი ამ წუთი სოფლიდან მისთვის საუკეთესო დროს მიხავს. აი შეიძლება ეს ადამიანმა, რომელიც ტრაგედიაშია ჩაძირული, ამ ვაებაშია ჩაძირული, ვერ გაიგოს. უდრო სიკვდილი ღმერთისთვის არ არსებობს. ღმერთისთვის ყველანაირი გარდაცვალება, თან სიკვდილი კი არ არის, გარდაცვალებაა, ამ მდგომარეობიდან გადადის სხვა მდგომარეობაში, მისი სული ყოველწამიერად ცხოვრობს, დროებით გარდაიცვალა მისი სხეული, რომელიც უფლის მოსვლისას აუცილებლად აღსდგება და ის ბავშვიც, ვინც გარდაიცვალა, აღსდგება 33 წლის ასაკში. ყველა აღსდგება სრულყოფილების ასაკში. დედები, მამები, შვილები, შვილიშვილები ყველანი შეიცრობენ ერთმანეთს. მათ შორის მუცლად მოწყვეტილი ღმერთის აი აბორტის შედეგად რო გარდაიცვალნენ, ისინიც აღდგებიან. და რომ აღდგებიან, ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი უნდა იყოს, ვინც ახავართ ამ წუთის სოფელში, რამდენად ვიღვაწებთ იმ ადამიანების სულის ცხონებისთვის. ჩვენ რა თქმა უნდა ვიცით, რომ ჩვილი ღმერთები, ვინც გარდაიცვალნენ და მონათლული არიან, ცხონდნენ. მაგრამ თუ ჩვენ მათ სახელზე ვეცდებით წმინდა ქრისტიანული ცხოვრებით ვიცხოვრო, ეს მეტ ნეტარებასა და მეტ სიკეთეს მიანიჭებს მათ, იმიტომ რომ ჩვენ მათ სახელზე გავხდით წმინდანები. აი რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი გარდაცვლილებისთვის, რას ვაკეთებთ. ესე იგი, პანაშვიდებს ვიხდით, მათ სახელზე მოწალებით საქმეებს გავიღებთ, რომელთაც სასაულებრივი ძალა აქვს, წირვალოცვაში მოვიხსენიებთ, პირველოცვაში, პირადლოცვაში ვიხსენიებთ. მაგრამ ყველაზე დიდი მნიშვნელობა, წარმოიდგინეთ, ქონიათ შენი გარდაცვლილი საყვარელი ადამიანის სახელზე ბებია იქნება, პაპა იქნება, დედა, მამა, და, ძმა, მეუღლე, შვილი, ვინც არ უნდა იყოს, თუ წმინდათ იცხოვრე. იმიტომ რომ შენ რო სიწმინდეს მიაღწიე, ეს მისი დამსახურებით მოხდა. მისმა სახელმა გაგხადა შენ წმინდა.
აი რამდენად მნიშვნელოვანია ეს. და რა თქმა უნდა, არანაირად სასოწარკვეთილებას არ უნდა მივეცეთ და არ უნდა ჩავეფლოთ ეგრეთ წოდებულ თავდავიწყებაში, განუწყვეტილ სმაში, ნარკოტიკებში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ თუ ცოდვის ფსკერზე აღმოჩნდებით, ეს ძალიან ბევრ სიკეთესა და ნეტარებას მოაკლებს იმ ადამიანებს, რომელთა გამო ჩვენ აი ამ მდგომარეობაში აღმოჩნდით.